პატარა სახლში ვცხოვრობ, კედელს მიკიდია ხატი, მდიდარი ვარ სვეტი ცხოვლით, გელათით და ვარ ძიათი. ვიცხი ვარ და ჯიუტი ვარ, ქართული მაქვს ხასიათი. გიორგი რომ გველეშაპს კლავს, კედელს მიკიდია ხატი. მაგიდაზე მიდევს წიგნი, სიწმინდისა თაოსანი, ბიბლია და კიდევ ჩემი განძი ვეფხისტყაოსანი. ათასგვარმა ქართეხილმა ჩაიარა რა არ მოხდა, მაგრამ მაინც ჩემი სახლი დარჩა გოხდა. ერთი დამაქვს მხოლოდ ურვა, რითაც მე ვერ გავიხარე, თუ არ გაგვცა შინაურმა, რას დაგვაკლებს მტერი გარე. სახლში მუდამ მიდგას ღვინო, გინდა ახალი, გინდა ძველი, სტუმრისათვის ვარ ცნობილი და უპატლო მასპინძელი. მომხვდურისთვის მედგრად ჯიქურ, მტკიცედ გავარ სახლის კართან. სახლს ვიფარავ ორივეს კი, მარიამის გვფარავს კალთა. ერთ პატარა სახლში ვცხოვრობ, ქართული მაქვს ხასიათი. გიორგი რომ გველეშაპს კლავს, კედელს მიკიდია ხატი.